მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი საჯარო გაშლები, ყოველდღიური პროგნოზები, პირდაპირი ჩართვები. ეხლა მინდა შემოგთავაზოთ თქვენ ორშაბათი დღის პროგნოზი. როგორი იქნება ორშაბათი დღე თქვენთვის? პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, ფინანსებთან დაკავშირებით, ჯანმრთელობასთან დაკავშირებით და თქვენი ჩანაფიქრი ორშაბათ დღეს, რასაც თქვენ გეგმავთ. ეს იქნება სასამართლო გადაწყვეტილება, პირადი ურთიერთობის მოგვარება, კონკრეტულ ადამიანთან რაღაც ურთიერთობის დალაგება, თუ აი ყველაფერი, რასაც თქვენ გეგმავთ ორშაბათ დღეს. ვნახოთ აბა. პირველი ვარიანტი, ვნახოთ. დღის გზა. ორშაბათ დღეს. დღის გზაზე რაღაც კარგი ამბავი გელით ორშაბათ დღეს პირველი ვარიანტისთვის. აბა ვნახოთ, რასთან არის დაკავშირებული. Ну, პრინციპში პირად ურთიერთობაზე ვსაუბრობთ ჩვენ. პირადი ურთიერთობა. აი ნახეთ. გამოჩნდა პიროვნება, კაროლი. შემდგარი პიროვნება, სერიოზული პიროვნება და ამ პიროვნებასთან ძალიან კარგი სერიოზული ურთიერთობა. სერიოზული ურთიერთობა. მოდით ახლა აქ შევეკითხოთ აბა, რამდენად აქვს პერსპექტივა ამ ურთიერთობას. აი ნახეთ. ნახეთ. აი ესეთი სამი არკანი ამოვიდა, რამდენად აქვს პერსპექტივა აი ამ ურთიერთობას. ერთი წამი ცოტა ესე დავაყენო. რამდენად აქვს პერსპექტივა ამ ურთიერთობას. აი ნახეთ, როგორ გამოიყურება ეს სამი არკანი ამ შეკითხვის პასუხი. ბედნიერება, შეხვედრა და ეს ცხრიანი ხუთიური ციფრი, ცხრიანი კოსმოსიდან მადლი გადმოდის აი ამ ურთიერთობაზე, თქვენს წვილზე და ღმერთმა ბედნიერად გამყოფოთ. ვნახოთ აბა, გაინტერესებთ პერსპექტივა. პრინციპში ჩვენ ერთ დღეზე ვსაუბრობთ, ორშაბათ დღეზე. შემდეგ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, ახალი საქმიანობა, ფინანსური შემოსავალი. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ორშაბათ დღეს აი ამ მიმართულებით ფინანსური შემოსავალი, საქმიანობა, ბიზნესია თუ რაც არის. აბა ვნახოთ. ნახეთ, როგორი კმაყოფილება ჩანს თქვენი მატერიალურ დონეზე, გამართლება უმაღლეს დონეზე, ფინანსებთან მიმართებაში, სამსახურთან მიმართებაში. მოდით ნახოთ მეორე არკანი როგორი ამოვა. ვნახოთ, ესეც არანაკლებ მნიშვნელოვანია. აი ნახეთ, აქაც ძალიან ფრიად კარგი არკანია, საუბარი აი ამაზე, ამ კმაყოფილებაზე, ამის ირგვლივ. სამი ციფრი, მიღწევა, ფაქტიურად მიზნის მიღწევა ჩანს საქმიანობაში, ფინანსებთან დაკავშირებით თქვენი კმაყოფილება. და იცით როგორი კმაყოფილება? რომ აი ეს თქვენი საქმე სულ უფრო და უფრო რომ გაიზრდება და მოგცემთ სტაბილურ შემოსავალს, გექნებათ სტაბილური შემოსავალი. შეიძლება ახლა ძალიან ძალიან თავზე არ გადაგივიდეთ ეს შემოსავალი და ეს თანხა, მაგრამ ძალიან კმაყოფილი იქნებით აი ამ საქმით. ნახოთ შემდეგ სოციუმში თქვენი ურთიერთობა. სოციუმში თქვენი ურთიერთობა, ნახოთ აბა. სოციუმში თქვენი ურთიერთობა, საზოგადოებასთან თქვენი ურთიერთობა. საზოგადოებასთან თქვენი ურთიერთობა, საზოგადოებას უყვარხართ, უყვარხართ ადამიანებს, უყვარხართ ოჯახის წევრებთან ურთიერთობა, ჰარმონიული. ყველას უყვარხართ, ძალიან მისაღები პიროვნება ხართ ყველასთვის. ისიც ეს დიდი ბედნიერება, რომ ადამიანებს თქვენთან უხარიათ ურთიერთობა.
სრულყოფილი პიროვნება გწანდებით. პოზიტიური. Შემდეგ თქვენი ჯანმრთელობა ვნახოთ აბა. თქვენი ჯანმრთელობა. ორშაბათი დღის გადასახედიდან როგორ ხედავს? ენორმანი, თქვენი ჯანმრთელობა. ასევე ძალიან კარგი ჯანმრთელობა. შენივრად კარგად მტკიცედ გეხართ თქვენს ნიადაგზე, თქვენი საფუძველი ჯანმრთელობის ენერგიები შენიერი ძალიან კარგი. თქვენ ენერგიებს მიწიდან უფრო ღებულობთ, ვიდრე კოსმოსიდან. ამის თქმის საფუძველს მაძლევს ის, რომ ფინანსურად უფრო გიმართლებთ. თუ პირად ურთიერთობაშიც გქონი, ხო? პირად ურთიერთობაშიც კარგი ინფორმაცია მოვიდა. პირად ურთიერთობაშიც შენიერი კარგი ენერგიები შემოდის თქვენთან, როგორც კოსმოსიდან, ასევე მიწიდან. და ორშაბათი დღის ჩანაფიქრი. ნახოთ აბა ორშაბათი დღის ჩანაფიქრი. ორშაბათი დღის ჩანაფიქრი. რას გეკმავთ თქვენ? აბა ნახოთ, რას გეკმავთ? რას გეკმავთ? რაღაც ენერგია ჩანს აქ, რაღაცის საქმის, რაღაც თვითონ გზა ჩანს, გზა ჩანს, გზასთან დაკავშირებით და აი ნახეთ, ყველაფერი ძალიან კარგად და კვერთხების მეფე ამოვიდა. ენერგიებზე ხართ მოსული და ეს წარმატების გარანტიას იძლევა. პირდაპირ დაკავშირდა, უკავშირდა მამაკაც პარტნიორს, ჩაფიქრებულ პიროვნებას. ნახეთ, თქვენი ჩანაფიქრი, აი, გამოჩნდა ჩანაფიქრი პიროვნებასთან, მამაკაცთან. და მინდა გითხრათ, რომ ეს ყველაფერი ძალიან კარგად, თქვენი შეხვედრა ჩანს ამ მამაკაცთან ორშაბათ დღეს. ძალიან საინტერესო, აი ნახეთ, როგორ ამოვიდა. ძალიან სასიხარულო და ძალიან კარგი შეხვედრა სხვათა შორის. აი. მაგრამ ერთი რაღაცა არ მომწონს მე, ეს პიროვნება აქეთ იყურება. აბა ნახოთ, საით იყურება. საით განზე რატო იყურება? განზე იყურება, აქაც ბედნიერება მოვიდა, ძალიან კარგი არკანი ამოვიდა, ღვთის მფარველობა და ყველაფერი კარგი. კარგით, ნუ ძალიან შორს ახლა აღარ წავალ. ყოველ შემთხვევაში ეს პიროვნება ამოდის ძალიან კარგად თქვენ ცხოვრებაში. ორშაბათ დღეს გექნებათ რაღაც აი ესეთი შეხვედრა აი ამ პიროვნებასთან. და იქნებით ფრიად აყოფილი და ბედნიერი. ეს იყო პირველი ვარიანტი. ორშაბათი დღის პროგნოზი. მეორე ვარიანტისთვის აბა ნახოთ, ორშაბათი დღის პროგნოზი როგორი იქნება? მეორე ვარიანტისთვის ორშაბათი დღის პროგნოზი როგორი იქნება? მეორე ვარიანტისთვის ორშაბათი დღის პროგნოზი პირადი ურთიერთობა. აქაც ჩანს დიდი ბედნიერება, დიდი კმაყოფილება, მიწის ენერგიას მოაქვს აი ეს რაღაცა ემოციები და ლტოლვა საწინააღმდეგო სქესთან. გრძნობები, სასიყვარულო გრძნობები, რომანტიული შეხვედრა. და აბა ნახოთ მეორე არკანი რას იტყვის, როგორ დაადასტურებს. ნახეთ ორშაბათი დღე პირადი ურთიერთობები პირდაპირ თქვენია. გზა ჩანს აი აქ. რაღაც თქვენი აი ისეთი გამარჯვებული ხართ, ისეთი კმაყოფილი ხართ. შეიძლება ეს იყოს ახალი ნაცნობობა. იმიტომ რომ ეს არის ტუზი. და ტუზი არის ყველაფრის დასაწყისი, ხო ესია? ყველაფერი კარგის დასაწყისი. ამ შემთხვევაში, ყოველ შემთხვევაში. აი აქ. კარგით, ესე იგი, პირადი ურთიერთობა ძალიან კარგად გამოჩნდა მეორე ვარიანტისთვის.
შემდეგ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. ორშაბათი დღისთვის ნახოთ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. ორშაბათი დღისთვის როგორ ხედავს ლენორმანი კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. როგორ ხედავს ლენორმანი ახალი საქმიანობა თუ რაც არის. აქ ჩანს თქვენი ფიქრი და ცოტა რაღაც წარსულზე ფიქრი, იცით, წარსულზე ემოციები, რომელიც უკავშირდება უფრო წარსულს. რაღაც იცითი გულის წყვეტა თითქოს. აბა ვნახოთ ორშაბათი დღე. ორშაბათი დღე გულის მეფე. აქ არის მეტად კარგი, ესე იგი ჩვენ ფინანსებზე ვეკითხებით, ხო ესეა? აქ ჩანს ძალიან კარგი, კარგად, კარგი არკანია ეს, გაწონასწორებული, სტაბილური შემოსავალი, კმაყოფილება, მოიაზრება, აქ შეიძლება უძრავი ქონების ყიდვა, ნუ რაღაცა აი სახთან დაკავშირებით, ესეც არ არის გამორიცხული, რომ იყოს უძრავი ქონების ყიდვა. აბა ვნახოთ მესამე არკანი რა სიტყვის. აი შემოკარგო, ნახეთ, რაღაც პარტნიორული ურთიერთობა. პარტნიორული, აქ არ არის გამორიცხული, რომ რაღაც სამსახურეობრივ რომანს კონდეს ადგილი. არ არის გამორიცხული. აი ესე გამოიყურება ფინანსებზე და კარიერაზე ჩვენი შეკითხვის პასუხი. სიყვარული, მე მგონი სამსახურშიც. სამსახურშია სიყვარული, სამსახურიდან მოდის უფრო სიყვარული. თქვენი საქმიანობიდან რაღაცა ესე ჩანს რომანტიული ურთიერთობა. კარგი, შემდეგ ჯანმრთელობა ვნახოთ. აბა ჯანმრთელობა, თქვენი ჯანმრთელობა ვნახოთ. აბა ორშაბათი დღისთვის, ორშაბათი დღისთვის თქვენი ჯანმრთელობა, გადასარევი, გადასარევი, ესეთი ჯანმრთელი მხნე, იმუნიტეტი ძლიერი, ემოციები ძლიერი, ნერვული სისტემა ძლიერი. ელოდეთ ახალ ინფორმაციას, კარგ ინფორმაციას, რაც გაგახარებთ თქვენ. და ბოლოს, ორშაბათი დღის ჩანაფიქრი ვნახოთ. აბა რას გეგმავთ თქვენ ორშაბათი დღისთვის? რაღაცას ხო გეგმავთ, რაღაცა გაქვთ ჩაფიქრებული ალბათ, ხო? ორშაბათი დღეა, კვირის პირველი დღეა ბოლოს და ბოლოს. რაღაცა გექნებათ ჩაფიქრებული. აბა ვნახოთ, რა გაქვთ თქვენ ჩაფიქრებული მეორე ვარიანტს. ნახოთ, აბა ვნახოთ მეორე ვარიანტს, რა გაქვთ ჩაფიქრებული. აქ ჩანს ხელშეწყობა კოსმოსიდან, ღვთიური ძალები გადმოდის თქვენზე, თქვენს ჩანაფიქრზე. თქვენს ჩანაფიქრზე და ეს ჩანაფიქრი ეხება პარტნიორულ ურთიერთობას, რომანტიკულ შეხვედრას. ეს თქვენი ჩანაფიქრი პირდაპირ დაკავშირებულია რომანტიკულ შეხვედრასთან. აი ესე. ძალიან კარგი. ესე იგი, ესეც განვიხილეთ ჩვენ ორი ვარიანტი. ორი ვარიანტი, ორშაბათის პროგნოზი. პირადი ურთიერთობა, კარიერა, ბიზნესი, საქმიანობა, ფინანსები, ჯანმრთელობა და თქვენი ჩანაფიქრი. კენი ჩანაფიქრი. გავშალეთ ლენორმანი ორ ვარიანტად. კარგი ინფორმაცია წამოვიდა, მინდა გითხრათ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ და არასთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველებს შევახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. აგრეთვე ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია, გადახედეთ ამ ინფორმაციას აპლიკაციებს, რომელ აპლიკაციაშიც მოგინდებათ, იმ აპლიკაციაში მოხდება ჩვენი გასაუბრება. პერსონალურად ტაროს გაშლა არის ფასიანი. ამ ყველაფერზე გავისაუბროთ პირადად. მინდა გისურვოთ ბედნიერი ორშაბათი დღე,
წარმატებული, ჯანმრთელობის მომტანი, სიყვარულის გამაძლიერებელი და პოზიტიური დღე ყოფილიყოს ორშაბათი დღე თქვენთვის. ყველანაირი საქმე აი ისე წარმართულიყოს, როგორც თქვენ გაწყობთ, როგორც თქვენ გინდათ. აი ესეთი ყოფილიყოს ორშაბათი დღე და დანარჩენი დღეებიც, დანარჩენი კვირის დანარჩენი დღეებიც. მინდა გისურვოთ წარმატება, ჯანმრთელობა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.